ხო, ესე იგი, ეს არის მე-12 ლექცია უკვე პროგრამის ოფის ინჟინერიის და ამ ლექციაზე ახალ თემაზე გადავდივართ. აი, სად დაგვერხა? კონკურენციაზე გვექნება, კონკურენციასთან გვექნება შეხება. შემდეგი 4 ან 5 ლექცია, არ ვიცი ჯერ ზუსტად რამდენში ჩავეტევით, კონკურენციაზე გვექნება საუბარი. ხო, ესე იგი, კონკურენცი ქართულად როგორ გადავთარგმნო, ანუ თარგმნია როგორც პარალელიზმს, მაგრამ არ არის პარალელიზმი, იმიტომ რომ კონკურენცია და პარალელიზმი აბსოლუტურად განსხვავებული ცნებებია. ხო, კონკურენციის ვიტყვი ხო, კონკურენტულობა ან რაღაც გავს რაღაც შეიძლება თარგმანი გავაკეთო, მაგრამ არ გვიქ. ხო, ესე იგი, რა არის კონკურენცია და რაში, მოდი ჯერ თქვათ რა განსხვავება უბრალოდ პარალელიზმისგან. რა არის კონკურენცია და რა არის პარალელიზმი? ხო, ესე იგი, პარალელიზმის დროს ერთდროულად ხდება რაღაცა, ანუ პარალელად ხდება, ანუ ესე იგი პარალელიზმს უეჭველი რამოდენიმე პროცესორი გჭირდება, ანუ 2 ან 3 ან core-ი ყოველ შემთხვევაში, რომ ეს პარალელად მოხდეს პროცესები. კონკურენციის შემთხვევაში ანუ ესე იგი პარალელურად რაღაცები არ ხდება, ანუ კონკურენციის შემთხვევაში ბევრი რაღაცა ხდება. უბრალოდ ოღონდ ის შეიძლება პარალელურ, ანუ შეიძლება პარალელურად მოხდეს, მაგრამ პარალელობა არ არის აუცილებელი, ანუ რამოდენიმე პროცესორი აუცილებელი არ არის. და ესე იგი ესე კონკურენციის თელ მუღამია, როცა ერთდროულად ბევრი რაღაცა შეიძლება მოხდეს, ანუ ეს შეიძლება იყოს მრავალი კომპიუტერი ნეტვორკში, ამ დროს კომპიუტერი კონკურენტულები არიან, ხო? შეიძლება იყოს ერთი რამოდენიმე აპლიკაცია ერთი და იგივე კომპიუტერში გაშვებული, თუ დავუშვათ ერთ პროცესორზე, ამ დროსაც ეს აპლიკაციები კონკურენტულები არიან. ნუ ხო, ან ეს პროცესები კომპიუტერში მიშენ, ესეც კონკურენტულობა. ხო, ესე იგი, კონკურენცი ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი პროგრამირებისთვის და ზოგადად მთელი ამ დროის განმავლობაში, რასაც თქვენ ასე ვთქვათ, კოდს წერდით და პროგრამებს უშვებდით, გინდოდა თუ არ გინდოდა, ან კონკურენციის რაღაც დონეზე მაინც იყენებდით. ანუ ის ფაქტი, რომ ესე რა ქვია, ერთდროულად მე შემიძლია ერთ პროცესორიან სისტემაზე ერთდროულად შემიძლია დავუშვათ კინოს უყურან, მუსიკას მოусმინო და თან დავალება ვწერო და თან მეგობარს ვეჩატაო და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს არის კონკურენციის მუღამი, ხო? და როგორ ხდება, რომ ერთ პროცესორზე შემიძლია ორი პროცესი პარალელურად, ანუ პარალელურად რა ასე კონკურენტულად მუშაობდეს, როგორ მოხდება ეს? ხო, ანუ ხდება ისე, რომ თითოეულ პროცესს რაღაც დროის ძამცირე მონაკვეთები ეთმობა, ხო, ანუ რომ წარმოიდგინოთ, ხო, ანუ ერთი პროცესი და მეორე პროცესი რაღაც დროის ძამცირე მონაკვეთებით მიდის თითოეულ პროცესში და ნუ პროცესი, რა ქვია, კომპიუტერი, ან სისტემა, ასე ვთქვათ, ამ აკონტროლებს ჯერ რომელ პროცესს დაეთმოს, რომ მე რომელ პროცესს დაეთმოს. ხო, ეს ყველაფერი კონკურენტულობაა, ხო? ხო, ანუ მე ცხადია, რომ ეს კონკურენცი ძალიან მნიშვნელოვანია, ყველა ვარიანტში გვჭირდება ამის სწავლა. Ну და პრინციპში რა იცით კიდევაც რაღაც დონეზე. ანუ წესით კარგად მოიცოდეთ, მაგრამ ესე ამ კურსში მაინც კიდევ ერთხელ გავემორებთ ყველა იმ პრინციპებს, რაც კონკურენციის ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, ესე იგი, კონკურენცი როცა საუბრობენ, შეგვიძლია, ესე იგი, hardware trend-ებით შეგვიძლია დავიწყოთ და ეს მურის კანონი, თუმცა ამაზე კაი კიდევ ერთხელ გავემორებს, რომ ესე იგი, მურის კანონი რა არის, ხო, რომ ყოველ რაღაც 6-18 თვეში ერთხელ, ესე რა ქვია, პროცესორის სიმძლავრე, ორმაგდება უფრო სწორედ, ესე რა ქვია, იმის რაოდენობა ტრანზისტორების პროცესორში ორმაგდება ერთ კვადრატულ მილიმეტრზე თუ სანტიმეტრზე თუ რა ქვია, ხო? ხო და ანუ ესე იგი ამის შედეგად მე პროცესორის სიმძლავრე იმატებს და ასე შემდეგ, მაგრამ ესე იგი პრინციპში ეს მურის კანონი, როგორც ამბობენ, 2025 წლის მერე პრინციპში არ იმუშავებს უკვე, იმიტომ რომ ახლაც უჭირს. ახლაც უკვე უჭირს. ხო, ხო არა, ესე იგი, ეს მურის კანონი კი მუშაობს, მაგრამ ესე იგი ტემპერატურის გამო დიდი უკვე ტრანზისტორი, ან ბევრი ტრანზისტორის მქონე პროცესორები ხადია, ესე იგი ტემპერატურული პრობლემები აქვს და ნუ ას ბევრი პრობლემები არის, მაგრამ ესე იგი
ამას არ აღმშვენებ ხო? თავი ის არის ტრენდი, დღევანდელი ტრენდი არის, რომ ესე იგი მულტი კორ სისტემები გაკეთდეს, ანუ ერთ პროცესორში მრავალი კორი იყოს, რომელსაც გამოთვლითი შესაძლებლობები აქვს და ნუ ჩვენ შეგვეძლოს ეს მრავალი კორის გამოყენება. ახლა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის, რომ დღეს ჩვენ რა პროგრამებსაც წერთ, ამას პრინციპში არ ვიყენებთ რა. არ ვიყენებთ არანაირად იმპაქტს, რომ რამოდენიმე კორი აქვს ახლა ამ პროცესორს, ჩემსაც რაც არის, ხო? იმ რატომ, იმიტომ რომ მე რა სიტყვაზე სორტირების ალგორითმს წერ, ამ სორტირების ალგორითმში ცხადია, რომ რო გამოვიყენო ორი კორი, გაცილებით უცებ დავასორტირებ, იმიტომ რომ ერთ კორს ვეტყვირო, ერთი დამისორტირე, ერთი ნახევარი მასივის, მეორე კორს ვეტყვირო, მეორე ნახევარი დამისორტირე მასივის და მე დავმერჯა ამ ორს და ნუ ესე ცხადია, სისწრაფე იქნება, ნუ გაცილებს სწრაფი, ხო? ანუ ამას რო ვიყენებდე რეალურად ამის ხო, ესე იგი ამას ქვია მულტი კორ პროგრამინგი, როდესაც აი ამ მრავალ კორს ჩვენ ვიყენებთ, ესე იგი ამ კურსის ფარგლებში მულტი კორს ჩვენ არ ვისწავლით, თქვენ შეგიძლიათ ეს კურსი მულტიკორი აიღოთ, იქნება არჩევითი საგანი შემდეგ სემესტრში და შეგეძლებათ რომ ეს აირჩიოთ და გაიაროთ. ძალიან საინტერესო მიმართულება დღეს. ანუ გასაგებია ხო, რომ ეს ტრენდი უკვე აქეთკენ მიდის, რომ ანუ ესე იგი ეს პროცესორების სიმძლავრე კი არის ის იზრდება, არამედ პროცესორების, ესე ვთქვათ, კორების რაოდენობა იზრდება და უკვე დიდ კომპანიებში ანუ ეს ცოდნა, მულტიკორ პროგრამინგის ცოდნა ითვლება აუცილებლობად. ესე იგი, ახლა ჯერ კიდევ ეს ტრენდი ახალი დაწყებულია, რამოდენიმე წელია რაც დაიწყო და 5-10 წელიწადში მულტიკორის ცოდნის გარეშე ფაქტურად სამსახურს ალბათ ძალიან გაიჭირდება სამსახურის შოუ. ამიტომ ესე გირჩევთ, რომ ის კურსი აირჩიოთ და გაიაროთ და კარგად ისწავლოთ. ხო, იმიტომ გინდა თქვენ თუ არ გინდათ, ესე იგი ის ცოდნა მაინც საჭირო იქნება. ესე იგი, თუცა ესე იგი ამ კურსის ფარგლებში ახლა ეს დიდად არ გვანაღლებს, იმიტომ რომ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ რაღაც ინტერფეისს ვემუშავებთ და იმის უკან ახლა ინტერეს მე რო sort method-ს გამოვიძახებ, იმის უკან ის sort-ი მულტიკორზე გაეშვება თუ ერთ კორზე გაეშვება თუ რას იზამს, პრინციპში ობიექტზე ორიენტირებულობას ან ამასთან არანაირ კავშირი არ აქვს. ამიტომ ამ კურსის ფარგლებში ამას არ შევეხებ. გასაგებია, ხო? ხო, თუმცა შევეხებით კონკურენციის ცხადია, იმიტომ რომ კონკურენციის გარეშე ვერაფერსაც ვერ ნორმალურ პროგრამას პრინციპ ზოგადად ვერ დაწერთ, ხო? ანუ თუ გრაფიკას იყენებ უკვე კონკურენტულ პროგრამირებას აკეთებთ, ახლა თქვენ მეორე დავალება უკვე პრინციპში კონკურენტს გამოიყენეთ, თუმცა ნუ ზედაპირულ დონეზე. ხო, გამოიყენეთ, ხო? ანუ ხო, სიყო რა, გრაფიკა გრაფიკული გარსი იყო, ხო? ნუ ცხადია გამოიყენეთ, იმიტომ რომ უკვე რამოდენიმე ფრედი გინდოდათ ეს თქვენ ვარგინოთ, რამოდენიმე ფრედი იყო, რომლებიც ნუ სხვადასხვა რაღაცებს აკეთებდნენ, არა? ნუ ესე იგი ამას ახლა დღეს ჩაურმადებით უფრო დეტალურად. ესე იგი ზოგადად ფრედები და პროცესები არის ორი, ესა რა ქვია, სტრუქტურა ძალიან ცუდი სიტყვა. ესე იგი ორი RAM კომპიუტერში რაც საშუალებას გვაძლევს ეს კონკურენციის, რაც კონკურენციის საშუალებას გვაძლევს. პროცესი არის პროცესი, როდესაც კომპიუტერში ეშვება, ამბობს, რომ ესე განსხვავება რა არის რა, ესე იგი პროცესი ამბობს, რომ მთელი კომპიუტერი მისი, ანუ გონია ყოველ შემთხვევაში, რომ მთელი კომპიუტერი მისი, ანუ ვირტუალური კომპიუტერი იქნება, ცალკე ამ პროცესისთვის, ამ პროცესს გონია, რომ ესე რა ქვია, კომპიუტერი, ესე რა ქვია, პროცესორი მარტო მას ეკუთვნის, მთელი RAM-ი მარტო მას ეკუთვნის და რა მოქმედებს, როცა აკეთებს, ეს სხვა, ასე ვთქვათ, სხვა პროცესების ასეულობის შესახებ პრინციპში აფერი არის. ო, ფრედის შემთხვევაში, ესე იგი, ფრედი უფრო აბსტრაქციას უკეთებს, უფრო სწორად ვირტუალიზაციას უკეთებს არა თელ კომპიუტერს, არამედ პროცესორს, ანუ მარტო პროცესორი ქონია თავისი და კიდე დამატებით სტეკის, მეხსიერება სტეკის ნაწილი, ხო? ანუ ჰიპი არ აქვს იზოლირებული, ანუ ჰიპი შეიძლება რომ სხვა, ასე ვთქვათ, სხვა ფრედებთან საერთო ჰიპი კონდეს. ხო, ანუ ამის გამო, ესე იგი, თუ ინფორმაციის გაცვლაზე როცა არის საუბარი, პროცესორებს შორის ინფორმაციის გაცვლა თუ მინდა, უნდა, ესე იგი, ცოტა ანუ შეიძლება ცხადია, მაგრამ საწვალებელია, რაღაც მეხსიერებაში რაღაცას ვერ ჩავწერ, RAM-ში რაღაცას ვერ ჩავწერ და მეორე პროცესორი, მეორე პროცესი იმ RAM-ში ჩაწერ რაღაცას ვერ გაიგებს, იმიტომ რომ პრინციპულად ამ, ესე იგი, ნუ ძალიან ესე ზედაპირულად თვალს ფაქტს ხადი. ხო, იმიტომ რომ პრინციპულად ესე ეს RAM-ებში ზე წვდომა არ აქვს, იმიტომ რომ პროცესი თვლის, რომ მარტო თვითონ არის გაშვებული კომპიუტერზე, სხვა პროცესი არ არსებობს. ხო, მაშინ როდესაც ფრედების შემთხვევაში ინფორმაციის გაცვლა შესაძლებელია ჰიპის საშუალებით, ნუ სტეკი კი ყველა ფრედს თავისი აქვს, მაგრამ ნუ ჰიპი საერთო აქვს ხოლმე.
ერთეიგვე პროცესის ერთეიგვე thread-ებს, ხო? და ნუ შეუძლიათ რომ ესე იგი ინფორმაცია გაცვალონ. ესე ამაზე კიდე პრინციპში დეტალურად ვისაუბრებთ. ხო, ესე იგი ეს thread-ის კონცეფტი, ანუ time slicing-ი, ანუ როგორ ერთ პროცესორიან სისტემაზე, თუ ესე იგი, თუ მრავალ პროცესორი გქონდა, შეიძლება სამივე thread-ი ამ სამ პროცესორზე პარალელურად მუშაობდეს და თუ ერთი პროცესორი მაქვს, მაშინ ჯერ ესე იგი პირველ thread-ს აქვს რაღაც პროცესორს რაღაც დრო დათმობილი, მერე მეორე thread-ს, მერე მესამე thread-ს, ნუ ასე შემდეგ ვარირებენ და ეს პროცესორი აკონტროლებს, პროცესორი სისტემა აკონტროლებს ვინ როდის რას აკეთებ, უნდა აკეთებდეს, რომელი thread-ი როდის რას უნდა აკეთებდეს. არა, არა. ისიც იყო და ისიც იქაც. ანუ ამ შემთხვევაში, ესე იგი, ჩვენ ახლა რასაც ამ კურსში რასაც გავივლით, ანუ ამ კურსში პრინციპში რასაც გავივლით, ამას არ გამოვიყენებთ პრინციპში, მე რომ ერთი და იგივე, ესე იგი, მრავალ კორზე შემიძლია რაღაცის გაკეთება და საქმის გადანაწილება, ანუ პარალელიზმს არ შევეხებით, ხო? ანუ ეს არ იქნება ამ კურსის მიზანი. მაგრამ ნუ ისე ანუ ცხადიანო ახლა ეს რამდენი პროცესორი არის და ახლა გინდა არ გინდა, ნუ ის რაღაც thread-ები ერთმანეთს პარალელურად გაეშვებიან. ჩვენგან დამოუკიდებლად, თუმცა ჩვენ ამაზე აქცენტს არ გავაკეთებთ. გასაგებია, ხო? თუმცა ნუ რაღაც thread-ები ერთმანეთს პარალელურად გაეშვებიან, ნუ ცხადია. ხო, ესე იგი პარალელიზმი იმას ნიშნავს, რომ მაინდამაინც სხვადასხვა core-ზე მუშაობს ორი thread-ი. ну ано ორი პროცესი. ხო, ესე იგი, როდესაც კონკურენცია, ну კონკურენტულობაზე გვაქვს საუბარი, კონკურენციაზე გვაქვს საუბარი, არსებობს ორი მოდელი კონკურენტულობის. პირველი მოდელი არის ეგრეთწოდებული shared memory მოდელი, ანუ ესე იგი, ინფორმაციის გაცვლაზე საუბარი, ხო? ანუ როგორ ანუ როგორ შეიძლება ინფორმაცია გაცვლა. ერთი არის shared memory, თუ როდესაც რა, საერთო მეხსიერება მაქვს და საერთო მეხსიერება, ანუ ესე იგი, ერთი პროცესი ან thread-ით ამ საერთო მეხსიერებიდან კითხულობს წერს, მეორე საერთო მეხსიერებიდან კითხულობს და წერს. ხო, ასე იგი, ეს არის ესე იგი, ну, thread-ების, Java thread-ების შემთხვევაში heap-ი არის ეს, ესე რა ქვია, მეხსიერება, საიდანაც შეგვიძლია ეს ინფორმაცია გავცვალოთ, რაღაც პროცესების შემთხვევაში შეგვიძლია ფაილურ სისტემასთან, ესე იგი, ფაილურ სისტემას, ფაილს ჩავწეროთ რაღაცა და მე მეორე პროცესორიდან ფაილს რაღაც წაიგითხოს, ან ფაილურ სისტემით გავცვალოთ. რაღაცები და ნუ ასე შემდეგ. რა, ეს არის პირველი მოდელი რა, ასე იგი, მეხსიერები რაღაც მქონდეს რაღაც საერთო ადგილი მეხსიერები, სადაც ორივე, ასე ვთქვათ, მას რა ქვია, პროგრამას, პროცესს თუ threads აქვს წვდომა და ნუ ასე გავცვალო ინფორმაცია. და მეორე არის message passing, ანუ ინფორმაცია message-ების გადაცემა, რომელიც ძირითადად ჩენელების საშუალებით ხდება, pipe-ების თუ ესე იგი, იმაზე ვისაუბრებთ. ხო, ანუ Linux-ში ისავლეთ. აა, პრინციპში ჯერ არ გისწავლიათ, ხო? ანუ ხო, ჯერ არ გისწავლიათ, ოპერაციული სისტემები არ გაქვთ ჯერ გავდით. ხო, ну, მოკლედ ისწავლეთ pipe-ების ისწავლეთ pipe-ების მოყავს და მოკლედ შესაძლებელია pipe-ების საშუალებით, ანუ message-ების გაგზავნა ერთი პროცესიდან მეორე პროცესს, ხო? ну, ყველაზე ესეთი მარტივი მაგალითი თუ გამოგიყენებიათ, ანუ წინა სემესტრში მაინც Linux-ზე იჯექით, ხო, ძირითადად და თუ გამოგიყენებიათ ls-ის და grep-ის, ანუ ორი განსხვავებული პროგრამაა, ხო, ls-ი, რომელიც შეუძლია libraries და ესე რა ქვია, და ნახვა, მოკლედ რა არის, და ლისტვა, უბრალოდ library-ი იყო, folder-ის დალისტვა და grep-ი, რომელსაც შეუძლია მე ესე რა ქვია, ფილტრი, ფილტრაცია, დაუშვათ რა, ანუ არც სახელს მიხედვით, ანუ ნებისმიერი რეგულარული გამოსახულების მიხედვით სიტყვას. ხო, ესე იგი, შემიძლია ერთდროულად ორივე, ესე იგი, ls-ის და grep-ის გამოვიყენო და ნუ ესე იგი, ესე რა ქვია, აქედან გამომავალი ინფორმაცია stream-ის საშუალებით, ხო, ანუ pipe-ის უბრალოდ საშუალებით აქედან გამომავალი ინფორმაცია ამ პროგრამას გადაეცემა და მე ეს პროგრამა გამოიტანს პასუხს. ანუ ეს ორი პროგრამის კომუნიკაცია როგორ ხდება pipe-ების საშუალებით. პრინციპში უფრო თვალნათელი მაგალითი არის ალბათ, როდესაც network-ში არსებული ორი კომპიუტერი ერთმანეთთან კომუნიცირებს, ანუ ესეც რაღაც pipe-ის საშუალებით ხდება, რა თქმა უნდა, გასაგებია, ანუ რაღაც ინფორმაციის ნაკადი მიდის აქედან იქეთ და იქედან აქეთთან, ანუ ესენი ერთმანეთთან რაღაც კომუნიცირებენ. ანუ ამაზეც გვექნება დეტალურად საუბარი. ან ესე რა ქვია, web server-ი და browser-ი ცხადია ესენი pipe-ების საშუალებით კომუნიცირებენ და ასე იგი აქაც კონკურენტულობასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ესე იგი ერთ web server-ს შეიძლება 10 browser-ი, 1000 browser-ი იყოს მიბმული.
Ну да, ხო ანუ Skype-იც, ასე ვთქვათ, იგივე სისტემა შეგვიძლია ვთქვათ, მე message passing-ი, passing მოდელი ხდება მანდაც. ესე ამაზე ცოტა დეტალურად გვექნება საუბარი ამ ორ მოდელზე და ამ ორ მოდელის განსხვავებებზე. კაი, ესე იგი მოდი გადავიდეთ, რატო არის კონკურენტულობა რთული და რატო არის concurrency programming-ი რთული გასაკეთებელი და რა არის ამის ძირითადი პრობლემა. ხო ესე იგი პირველი მომენტი არის ის, რომ არც ერთ ენა არ არსებობს, მოკლედ ენა, სადაც კონკურენცი პრობლემები ტრივიალურად იჭრება, ხო? ანუ რაღაც სპეციალური ენა იმისთვის. Ну, თუმცა აი, არ გვინდა საუბარი. Erlang-ი შეგიძლიათ ნახოთ, სადაც შედარებით ენა არის Erlang-ი, სადაც შედარებით მარტივია ხოლმე რაღაცების კეთება კონკურენცის, თუმცა ანუ ძირეულ, ანუ პრობლემები რაც არის, ხადია იქაც იგივე პრობლემებია. ხოლმე. მეორე მომენტი, რაცაც ხშირად ამბობენ, რომ ბაგები ძალიან რთული აღმოსაჩენია, ხო, იმიტომ რომ ცხადია ყოველი გაშვება, თუ რაღაც ბევრი thread-ი მუშაობს, ყოველი გაშვება პროგრამის სხვადასხვანაირად შეასრულებს თვითონ ამ პროგრამას, ხო, იმიტომ რომ დამოკიდებულია ეს იმაზე, თუ იმ დროს პროცესორის კიდე სხვა რა პროცესებს ემუშავება, რა დროს გადაწყვეტს პროცესორი, რომ ესე იგი ამ thread-ს გაუმთავროს სამუშაო და ახლა სხვას გადაცეს პროცესორის დრო, ხო, მოკლედ უამრავ რაღაცაზე არის დამოკიდებული, ამიტომ ორჯერ ერთ და იგივე დინარეში მოკლედ ვერ შეხვალთ, ხო? და ესე იგი ამიტომ ბაგების აღმოჩენა, ერთხელ თუ ბაგი აღმოაჩინეთ, იმ ბაგის გამეორებაც კი საკმაოდ რთულია. ამიტომ თუ თქვენ სადმე ბაგი აღმოაჩინეთ და მე აღარ აღმოჩნდა, არ ჩათვალოთ, რომ ის გასწორეთ, უბრალოდ ხო, ანუ არ ნიშნავს, რომ ის გასწორდა, უბრალოდ ნიშნავს, რომ უბრალოდ მეორედ აღარ გამეორდა ის ბაგი სადღაც მაინც. არსებობს, ანუ ამის გამო ესე იგი მთელი მიზანი არის, რომ მაქსიმალურად მარტივი პროგრამები წეროთ იმ დროს, როდესაც ესე რა ქვია, კონკურენციასთან გვაქვს შეხება. ხო, პრინციპში აქ ისინი ყველაფერი ვთქვით. ესე იგი ჯავაში კონკურენცი მექანიზმები არსებობს. ჯავაში კონკურენცი მექანიზმები არსებობს ჩაშენებული. და არსებობს ეგ Java thread-ები, ქართულად იქნება ნაკადები, ხო? Java-ს ნაკადები, რომლებიც საშუალებას გვაძლევენ, რომ ეს ბევრი thread-ი, ანუ მრავალი, ესე იგი ნაკადი ერთდროულად გავუშვათ, ერთდროულად რა, კონკურენტულად გავუშვათ ჩვენს პროგრამაში, ჩვენი პროცესის შიგნით. ხო, ესე იგი ეს Java-ში არის, ანუ virtual მანქანას მოყვება thread of execution, ქვია, ხო, ესე იგი რომელსაც თავისი stack-ი აქვს, heaps იყენებს პროცესისას, ანუ იმ პროცესზე რომელიც გაშვებულია, ანუ საერთო heaps იყენებენ, ანუ ერთი პროცესის thread-ები და stack-ი აქვს თავის, ანუ ლოკალურ სვლადები, stack-ის სვლადები თითოეულ thread-ს თავის აქვს. არსებობს main thread-ი, რომელიც თავიდანვე ეშვება პროცესის გაშვების დროს, ანუ ერთი ძალი thread-ი, ხო, რომელიც ყველაფერს ასე ვთქვათ აკონტროლებს. და მე ესე იგი ამ thread-დან შეგიძლია დასპაუნდოთ, ანუ შექმნათ ახალი შვილობილი thread-ები, რომლებიც, ну, მე რაღაცებს სხვადასხვა task-ებს გააკეთებ. Ну, რაც გინდა თქვენ. ესე იგი virtual-ურ მანქანა არის ტიპი, რომელიც აკონტროლებს ამ thread-ების ურთიერთქმედებას, ანუ ჯერ რომელს დაეთმოს დრო და მე რომელს, ანუ scheduling-ს gunrig-ს, ხო, gunrig-ს ადგენს virtual-ურ მანქანა ამ thread-ების და არსებობს ორი ტიპის scheduling-ის სისტემა, რა. არის ერთი primitive და cooperative scheduling-ი. Cooperative scheduling-ი არის უფრო მოძველებული სისტემა და დღესდღეობით ძალიან იშვიათად გამოიყენება ხოლმე. ეს ხდება, ეს ნიშნავს მაშინ, როდესაც thread-ები თვითონ წვეტენ, როდის გადასცენ, ესე რა ქვია, ესე იგი როდის დაამთავრეს სამუშაო და როდის გადასცენ საქმე სხვა thread-ს. ესე იგი, ხო? ანუ thread-ები თვითონ წვეტენ რომელმა thread-მა რომელს გადასცეს, ასე თქვათ, ინფორმაცია. ესე იგი, ასე კოდის წერა საკმაოდ რთულია და მოკლედ, რთულია, იმიტომ რომ cooperative. ხო, და ესე იგი მოძველებული ეს არის. თუმცა პლუსებიც აქვს, რომ ამ დროს უფრო სწრაფი არის, ესე იგი overhead-ი არა გაქვთ მუშაობის და მეხსიერებისას პრინციპში. და ესე რა ქვია, სისტრაფეში იგებთ. თუმცა ესე იგი თანამედროვე მიდგომა მაინც primitive scheduling-ია, როდესაც თქვენ შეგიძლიათ, ანუ თქვენ კი არა, უფრო სწორედ
სისტემა აკონტროლებს, ამ შემთხვევაში ვირტუალური მანქანა აკონტროლებს, რომელ thread-ი როდის დაამთავრებს საქმეს და რომელ thread-ს როდის გადაეცემა სამუშაო. ხო, ანუ აი ამ შემთხვევაში ესე იგი ცალკე არის პროცესი, ესე იგი ცალკე როჟა არის გაშვებული სისტემაში, რომელიც ამას აკონტროლებს. ხადი ესე იგი ეს overhead-საც გვაძლევს, ანუ ზედმეტ რაღაც სამუშაოს ასრულებს, თუმცა ნუ ეს სისტემა გაცილებით უფრო მარტივი გასაგები და მარტივი დასაიმპლემენტირებელია, ნუ ვიდრე კოოპერატიული შედული. თუმცა ესე იგი შეგიძლიათ კოოპერატიულითაც გააკეთოთ რაღაცები, თუ მაინც და მაინც ხაი რაღაც ძალიან შეიძლება შეიძლება ეს რო დაგჭირდეთ პრინციპში. კაი, ესე იგი გადავიდეთ thread კლასზე, ესე იგი არსებობს Java-ში, არსებობს thread კლასი, რომელიც tell thread-ებზე პასუხისმგებლობას აიღებს. ესე იგი დღეს ამ thread კლასს და მის თვისებებს განვიხილავთ ძირითადად და ანუ ესე იგი ტექნიკას როგორ გამოვიყენოთ. ხო, უფრო სწორედ რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ და როგორ გავაკეთოთ, ანუ მე მიდგომებს შემდეგ ლექციებში გეტყვით უფრო დეტალურად. ანუ დღეს უფრო ტექნიკური ხასიათის ლექცია გვექნება, ხო? ესე იგი thread კლასი ნუ Java lang package-ში არის აღწერილი და ნუ შემდეგ მეთოდები აქვს ძირითადად არა კონსტრუქტორი, default კონსტრუქტორი, app კონსტრუქტორი, რომელსაც შეუძლია runnable კითხვა ხო არა გაქვთ? არა. ხო, ესე იგი, კონსტრუქტორი, რომელსაც შეუძლია runnable interface-ის წარმომადგენელი გადავცეთ და ესე იგი runnable არის interface, რომელსაც ერთადერთი run, ესე იგი ერთი run მეთოდი აქვს, ხო? და მთელი ესე იგი ეს რა შვება რა, როდესაც მე thread შევქმნი, გადავცემ runnable interface და როდესაც ამ threads დავსტარტავ, ხო, ანუ ახალ threads დავსტარტავ, ასე თქვა, გამოიძახება ამ runnable ამ ობიექტის, მოგვიდეთ, რაც გადავეცი იმის run მეთოდიდან, ნუ ის run მეთოდი გაიშვება ახალ thread-ში, ხო, ანუ ზუსტად პრინციპში ასე იყო ისიც, რა ქვია, კარელი თუ გახსოვთ. ხო, ანუ run მეთოდი იმით ოქონდა, რომ ესე იგი ის რეალურად ფასადოს ფარდის მოკან ახალ thread-ი იქნებოდა და ეს ახალ thread-ი ისტარტებოდა და ის run მეთოდი, რომელიცაც ჩვენ კარე ასე სულ პირველ სემესტრში პირველ ლექციებზე წერდით, ხო, ესე იგი იქ ესე იგი ახალ thread-ში შევობდა, მოკლედ ის ინსტრუქციები, რასაც მე კარელი აკეთებ. ხო, ესე იგი ეს შეგვიძლია გავაკეთოთ. ხო, ესე კონსტრუქტორი აქვს start მეთოდი თითოეულ threads, რომელთაც ხდება ზუსტად იმ run მეთოდის გამოძახება. ესე იგი თქვენ run მეთოდი არ უნდა გამოიძახოთ, ის run მეთოდს რო გამოიძახებთ, ის გამოიძახება იგივე thread-ში, რაც სადაც ხართ და ესე იგი ახალი thread-ის დასტარტვა არ მოხდება. თუ ახალი thread-ის ესე იგი ახალი thread-ი გინდათ რომ დაისტარტოს, აუცილებლად ეს start-ი გამოიძახეთ, რომელიც თავის მხრივ მე გამოიძახებს იმ run მეთოდს, ნუ ფარდის უკან. ხო, აქვს is alive მეთოდი, რომელიც გვეუბნება არის თუ არა thread-ი ცოცხალი, set priority, რომელიც პრიორიტეტს უსეტავს threads და ესე იგი დიდი პრიორიტეტის threads-ები უფრო ადრე შვებიან ვიდრე პატარა პრიორიტეტის threads-ები. Join-ი არის მეთოდი, თუ რომელიც საშუალებას თქვენ შეგიძლიათ დაელოდოთ სხვა threads-ს და სხვა threads-ს დამთავრებასთან, ნუ დაუჯოინდეთ, ასე ვთქვათ. Sleep მეთოდი არის საშუალებით თქვენ შეგიძლიათ ესე რა ქვია, დაიძინოთ რამოდენიმე მილიწამი, ანუ რამოდენიმე მილიწამსაც გადასცემ, ანუ thread დააძინოთ რამოდენიმე მილიწამს საშუალებით. Yield არის მეთოდი, რომელიც threads ეუბნება, რომ ესე რა ქვია, შენ დაამთავრე მუშაობა, ასე იგი თქვენ რომელიმე thread-ში თუ გამოიძახებთ yield მეთოდს, ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ ამთავრებთ მუშაობას, ანუ ეს thread-ი, რომელიც გამოიძახეთ, ეს yield მეთოდი, ეს thread-ი, უფრო სწორედ კი არ ამთავრებთ მუშაობას, პროცესს შედულერს ეუბნება, რომ უი, მე ახლა აღარ მჭირდება მეტი დრო და სხვა threads გადაეცი, თუ ვინმეს დაჭირდება, ხო? მე შეიძლება ამას დავუბრუნოს. კი, ასე ამაზე დეტალურად, ასე თითოეულ მეთოდზე დეტალურად კიდევ ვიტყვით და მე კითხები მე თუ გექნებათ. და ინტერაპტის საშუალებით შესაძლებელია thread-ის გაწყვეტა და ასე ინტერაპტებზე კიდე ცალკე ლექცია გვექნება, რომელსაც ციგრმეში განვიხილავთ. ხო, აგ არა, არ ვიცი. არა, არ ვიცი კი არა, უბრალოდ. არაფერს არ, ანუ serial threads გაუშვებს, რომელიც ეგრევე მოგვდება საუბრობთ. აზრი არ აქვს იმ პირველი კონსტრუქტორია. არ ვიცი სიმართლე გითხრათ, ეს კონსტრუქტორი რა დროს გამოიყენება? ანუ რა ნიშნები
არ ვიცი, ანუ ეს რა ქვია, ამას ნახავ, ვერ მოიფიქრე ახლა, რატო შეიძლება დაგვჭირდეს ეს threads-ის ცალკე შექმნა და ნუ ესე იგი ნახავდა გეტყვით შემდეგ ლექციას. კაი, მოდი ეს რა ქვია, threads-ის სტრუქტურაზე გადავიდეთ რა. ესე იგი ზოგადად threads-ს გააჩნიათ 4 state-ი, ანუ thread შეიძლება იყოს 4 state-ში, შეიძლება იყოს new state-ში, შეიძლება იყოს runnable state-ში, blocked-ში ან dead-ში. ანუ ეს 4 state-ი გააჩნია სულ. და ესე იგი ეს არის ფაქტიურად state მანქანა, ხო? რომელიც გეუბნებათ, ანუ რა შემთხვევაში რა state-იდან რომელ state-ში გადადის thread. ახლა ეს state მანქანა გავიაროთ და ნუ ნახავთ რეალურად ამ thread-ის tell, ასე ვთქვათ, მუშაობის მუღამს. კაი, ესე იგი პირველი ყველაზე მარტივი ესე იგი კავშირი არის, ესე იგი new state-დან runnable state-ში გადასვლა. ასე იგი new state-ში არის thread-ი, როდესაც new object-ს, new constructor-ს ვქმნით, ანუ new ოპერატორის გამოძახების შედეგად thread-ი იქნება thread-ი, თავიდან thread-ი არის new state-ში. მას შემდეგ როგორც კი start method-ს გამოვიძახებ, start method-ი რას აკეთებს? იძახებს ფარდის უკან არსებული run method-ს და thread-ი გადადის runnable state-ში. ხო? ხო, runnable state-ში გადასვლა რას ნიშნავს რა? Runnable state-ში გადასვლა არ ნიშნავს, რომ ეს threads აქვს პროცესორის დრო. ანუ პროცესორზე არის thread-ი მიბული, ეს ნიშნავს, რომ ეს thread-ი ელოდება ან, ესე იგი, ან პროცესორში არის და ესე იგი პროცესორი რაღაც დრო დაუთმო thread-ს. ან ეს thread-ი ელოდება, რომ პროცესორი რაღაც დროს დაუთმოს. ხო, ანუ აქ ხო, ესე იგი, შეუძლია, ესე იგი პროცესორთან უკვე კავშირი აქვს. ესე იგი, ეს არის runnable state. და ესე იგი იდეაში runnable state-ში არსებობს ბევრი thread-ი, ხო? მაგრამ running, ესე იგი runnable state-ში არსებული thread-ი, რომელიღაცა ერთი, ნუ თუ ერთ პროცესორზე გვაქვს საუბარი, რომელიღაცა ერთი შეიძლება იყოს running, ხო? ანუ ერთი შეიძლება იყოს running state-ში, ანუ მუშაობს ამ დროს, ამ წუთში უკვე პროცესორთან, პროცესორიზე არის მიბმული, ასე ვთქვით. თუ პროცესორი უთმობს რაღაც დროს. ხო, ესე იგი OS-ი წვეთს, სისტემა წვეთს, რომელი thread-ი გაუშვას, ხო, ნუ ამ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში, Java შემთხვევაში ვირტუალურ მანქანა წვეთს, რომელი thread-ი არის running state-ში. და ნუ ესე იგი როდის ამ thread-ს უთხრას, რომ всё, შენ აღარ ხარ running state-ში, ხარ უკვე runnable state-ში, ანუ ელოდები, მას რა ქვია, სანამ ესე იგი მე კიდე დროს არ დაგიქნო და ახლა უი აგერ ეს მე-17 thread-ი იყოს running state-ში. კაი. ესე იგი, ნუ გასაგებია, ხო? ანუ ეს მარტივი გადასვლა. ესე იგი, runnable state-იდან შესაძლებელია block state-ში გადავიდეს thread-ი, ხო? ანუ დაბლოკილ state-ში შეიძლება გადავიდეს და ეს შესაძლებელია აი ამ ხუთი გზა არსებობს სულ ამ running state-იდან, runnable state-იდან block state-ში გადასვლა. ესე იგი, პირველი გზა არის თუ მე გამოვიძახე thread sleep მეთოდი. ანუ sleep method თუ გამოვიძახე ამ thread-ის ჟიგნით, ამ შემთხვევაში გადავდივარ, ანუ thread-ი იბლოკება და გადადის block state-ში. მეორე შემთხვევა არის თუ suspend მეთოდი გამოვიძახე, მაგრამ ეს deprecated მეთოდი, ანუ აღარ იყენებენ ამ მეთოდს და თქვენს აღარ გამოიყენოთ suspend მეთოდი არასდროს, არსებობს უფრო თანამედროვე await მეთოდი, რომელსაც ასევე ეს thread-ი გადაყავს დაბლოკილ state-ში. ანუ დაბლოკილ state-ში არსებული thread-ი თავის მხრივ რას ნიშნავს? რა, ანუ დაბლოკილ state-ში არსებული thread-ი ნიშნავს იმას, რომ პროცესორი იმ thread-ს საერთოდ არც უყურებს და ესე კი არის დაბლოკილ state-ში, მაგრამ საერთოდ არც უყურებს და არც ცდილობს, რომ იმას დრო დაუთმოს, იმიტომ რომ ეს thread დაბლოკილია და ნუ პროცესორს არ აინტერესებს. პროცესორს აინტერესებს მარტო ეს runnable state-ში არსებული thread-ები და ამ runnable state-ში არსებული thread-ებს ვიდან რომელიღაცას უთმობს ხოლმე, ნუ რაღაც random-ით, ნუ უბრალოდ რაღაც ალგორითმით დროს. ხო, ესე იგი დაბლოკილ thread-ებს ფეხებზე იკიდებს. ხო, მანამ სანამ ეს thread-ები არ განიბლოკებიან და ნუ ესე განბლოკვაზე ვისაუბრებთ. ესე იგი შესაძლებელია დაიბლოკოს thread-ი თუ აიღებს locks ისეთი ობიექტისას, რომლის lock-იც უკვე სხვა thread-ს აქვს აღებული. ხო? ანუ mutex-ის ამბავია, mutual exclusion-ის. ხო, ესე იგი თუ ესე იგი lock-ის აღების შემთხვევაში შეიძლება
Freddy დაიბლოკოს. ბლოკი საკრების შემთხვევაში შეიძლება Freddy დაიბლოკოს, ან მეხუთე ყველაზე ისეთი შემთხვევა, როდესაც input output-ის შემთხვევაში, ანუ როდესაც Freddy ელოდება სანამ სიტყვაზე კონსოლში შემყავს რაღაცა და Freddy ელოდება სანამ user-ი კონსოლიდან რაღაც არ შეიყვანს და ნუ enter-ს არ დააჭერს, ხო? ამ როგორ? ხო, მეოთხეს დროს, ესე იგი ამას როდესაც ლოქებსზე გვექნება საუბარი, ამას უფრო დეტალურად ცხადია გავარჩევ, ვიტყვით, ანუ რას ნიშნავს ეს ლოკი და როგორ შეიძლება ესე როგორ იბლოკება Freddy, მაგრამ ესე იგი იდეა არის, რომ ობიექტს გა ესე იგი მოგეთ არა, ესე იგი კიდევ ერთხელ ესე იგი ეს ამის იდეა არის, რომ მე შეიძლება ლოკი მქონდეს, ან mutual exclusion-ი მქონდეს, mutex-ი მქონდეს და ანუ რამოდენიმე Freddy ამ mutex-ის. ესე იგი ამას დეტალურად ვისაუბრებთ ამაზე, ცოტა მოგვიანებით, ესე იგი ანუ ცუდი არაფერი არა, ანუ ეს ცუდს კი არ ნიშნავს, ანუ თელი მუღამი არის, რომ აი მოგეთ როდესაც ერთი Freddy რაღაც ლოგს აიღებს, ხო? ხო, რაღაც ლოგს აიღებს, ამ დროს თუ მეორე Freddy-ს შეეცადა იგივე ლოგის აღებას, ხო? აი ის მეორე Freddy იბლოკება მანამ სანამ ეს პირველი Freddy არ გაათავისუფლებს იმ ლოგს. და ნუ ამ შემთხვევაში მეორე შეიძლება იმ ლოგის აღება და ნუ ასე შემდეგ. ესე იგი ამაზე გვექნება საუბარი, ცაი ცოტა მოგვიანებით. ხო, ესე იგი შესაძლებელია ცხადია block state-დან runnable state-ში გადასვლაც, ხო, იქედან აქეთ გადმოსვლა შეიძლება. და ანუ ესე იგი გადმოსვლა შეიძლება პირველი შემთხვევაში თუ ესე იგი sleep-ის დრო გავიდა, ანუ ესე იგი მუთხარი დაიძინა 5 მილიწამი და გავიდა 5 მილიწამი, ამ შემთხვევაში block state-დან გადადის runnable state-ში და ესე იგი ყველა runnable state-ში გადასული ეს ყველა გადასული Freddy block state-დან runnable state-ში გადასული Freddy არნიშნავს ხადია რომ ეს Freddy გაეშვა და ამ წუთში პროცესორი დროს უთმობს, ხო? ანუ ეს ნიშნავს, რომ ოდესღაც პროცესორი ამას ამ Freddy-საც დაუთმობს დროს, ხო? შეიძლება block state-დან runnable-ში გადავიდეს resume-ის გამოძახების საშუალებით, თუმცა ამ resume-ს არ ვიძახებთ ასევე, ხო? ესე თუ suspend-ი იყო გამოძახება, მაშინ resume-ი, ასე ვთქვათ, Freddy გადაყავს runnable stage-ში, მაგრამ ესე იგი suspend-ის და resume-ს უკიდებ, თუმცა შეგიძლიათ გამოიძახოთ სიგნალი, ასე იგი await-ის გამოძახების შედეგად Freddy გადადის იბლოკება, signal all-ის გამოძახების შედეგად ეს Freddy იღვიძებს იმ გაგებით, რომ გადადის runnable stage-ში. ხო, ეგ ვიტყვით, ამ ყველაფერს ახლა ვიტყვით რა არის, ესა რა ქვია, როგორ და რა დროს იძახება ხოლმე, ახლა უბრალოდ state-ებს ავწერთ. ხო, ესე იგი მეოთხე შემთხვევა, როდესაც სხვა როდესაც Freddy იყო დაბლოკილი რაღაც ლოქზე და ის ლოკი აიხსნა, ანუ ვიღაც სხვა Freddy-მა ის ლოკი გაანთავისუფლა, ამ შემთხვევაში ლოკი თუ თავისუფალია და Freddy იყო დაბლოკილი იმ ლოქზე, ეს Freddy იღვიძებს და ცდილობს იმ ლოკის აღებას, თუ ის ლოკი აიღო, იღვიძებს რა გადადის running stage-ში, ცდილობს იმ ლოკის აღებას, თუ ის ლოკი აიღო, ნუ მერე კი ჩება ასე running stage-ში, თუ კიდე ვერ აიღო, კიდე გადავა block stage-ში და ნუ ასე შემდეგ. და თუ ესე იგი ეს input output-ი მორჩა, ანუ თუ user-მა შეიყვანა ის რაღაც კონსოლში ის რაღაც ტექსტი, დააჭირა enter-ს, ნუ input output მორჩა და ამ შემთხვევაში Freddy გადადის block-დან runnable stage-ში. ანუ ესა სულ აკეთიკეთ გადასვლა განუსვლა. კითხვები არის ამასთან დაკავშირებით, ანუ ეს უბრალოდ ამ სისტემასთან დაკავშირებით. არა. ოჰ, კაი. ხო. ახლა მოდი როგორ შეიძლება აღმოვაჩინოთ Freddy რა stage-ია რაღაც კონკრეტულ მომენტში. ხო? ესე იგი არსებობს ამაში is alive მეთოდი, რომელიც ამოწმებს შემდეგ რაღაცას. Freddy არის თუ არა დაშვებული. ხო, ანუ is alive ფაქტურად ამოწმებს Freddy არის თუ არა, ესე is alive აბრუნებს true-ს მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ Freddy არის ან runnable ან blocked. თუ Freddy არის ან new stage-ში ან dead stage-ში, მაშინ is alive აბრუნებს false. ანუ is alive არ გაძლევთ იმის საშუალებას, რომ გაარკვიოთ Freddy არის runnable stage თუ დაბლოკილია. და ზოგადად ამის გარკვევა არანაირად არ შეიძლება. ესე იგი, ხო? ანუ Freddy დაბლოკილია თუ ამ წუთში მუშაობს,
აი ამის გარკვევა, როდესაც threads ობიექტი მაქვს, ვერანაირად ვერ მოახერხებ. იმიტომ რომ ვერ მოახერხებ. ხო? გასაგები ხომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე მხოლოდ შემიძლია ვთქვა, Freddy არის თუ არა აი ესე იგი new და dead თუ არის მაშინ is alive false უბრუნებს და ან runnable თუა, ან ამ წუთში თუ არის გაშვებული running-ში თუა და ან ესა რა ქვია block-ში თუ აი ამ სამ შორის რომელია, კაცმა არ იცის. ვერ გავიგებ ვერასოდეს. გასაგებია? ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ეს. ხო, ახლა მოდი ვისაუბროთ slips-ზე და yield-ზე და ამათ შორის განსხვავებაზე, ანუ რა განსხვავება slips და ანუ რა განსხვავება slips და yield შორის თქვენი აზრით? მარა აუცილებლად. ხო, ესე იგი, თითქოს რაღაცით გვადან ერთმანეთს, ხო? ანუ თითქოს რაღაცით გვადან ერთმანეთს, თუმცა არ გვანან. ხო, ესე იგი, ორივე ესა რა ქვია, იდეურად, რაღაცით, ხო, პრინციპში რაღაც გავ. ანუ მოდი გავარჩიოთ ახლა თითოეულ რაშვება, რა. ესე იგი, განსხვავება არის, ძალიან დიდი. ესე იგი, slip-ის შემთხვევაში რა ხდება, რა? Slip-ის შემთხვევაში Freddy რომლის მიმართაც ამ slips ვიძახებთ, Freddy, ანუ უფრო სწორედ, Freddy რომელშიც ამ slips ვიძახებთ, ხო, რომლის running-შიც ამ slips მეთოდს ვიძახებთ, გადადის დაბლოკილ stage-ში უეჭველი, ხო, შენ გინდა ეს თუ არ გინდა, გადავა დაბლოკილ stage-ში, აი ეს რამდენიმე მილიწამით, რამდენითაც გადავეცი და ამის მერე რო ეს რამდენის მილიწამები რამდენ რო გავა, ეს Freddy დაბრუნდება running stage-ში, უფრო სწორედ, runnable stage-ში. runnable stage-ში დაბრუნდება და მე ოდესღაც კვლავ იქნება კვლავ გაეშვება, ხო? ანუ არა აუცილებელი რომ ეს ამ 5 მილიწამის მერე ზუსტად 5 მილიწამის მერე გაეშვეს ეს thread. შეიძლება 5 ესე იგი ეს slip ნიშნავს რომ 5 წამი უეჭველი არ გაეშვება, ხო? თუ 5 მილიწამი უეჭველი არ გაეშვება და ამის მერე უკვე პროცესორზე, ესე იგი უბრალოდ scheduler-ზეა დამოკიდებული, როდის დართავს ნებას რომ გაეშვას თუ არ გაეშვას, ხო? ხო, ახლა მაშინ როდესაც yield მეთოდი, ხო? yield მეთოდი. ესე იგი, რას აკეთებს? ანუ yield მეთოდის მთელი მუღამი არის, რომ მე scheduler-ს ვეუბნები, ასე იგი, Freddy კი არ განამყავს blocking stage-ში. ანუ კი არ ბლოკავ threads. ხო? მე scheduler-ს ვეუბნები, ხო, რომ აი ამ threads აღარ ჭირდება მეტი დრო. ამ threads აღარ ჭირდება მეტი დრო და რა ვქნათ ახლა? ამის მერე პროცესორი წვეთს თვითონ, ესე იგი, დაბლოკილი არ ხდება Freddy, ანუ Freddy-ს დაბლოკვა აქ არანაირად არ ხდება. ანუ yield-ის გამოძახების დროს. მე scheduler-ს ვეუბნები, რომ აი ძმაო, მე აღარ მჭირდება მეტი შენი დრო და ახლა სხვებს, ანუ იდეურად ეს არის, ანუ სხვებს მიეცი თუ გინდა, ესე რა ქვია, დრო. ამის მერე პროცესორი, უფრო სწორედ, ბოდი, scheduler-ი გადაწყვეტს, რომ აა, რა ვქნა. შეიძლება scheduler-მა გადაწყვიტოს და გააკეთოს ისე, რომ ისევ ამ threads დაუთმოს ეს დრო და threads საერთოდ არ შეწყდეს. გასაგებია, ხო? ან შეიძლება ამ ესა რა ქვია, პროცესორმა, ბოდი, scheduler-მა გადაწყვიტოს, რომ მოდი ახლა სხვა threads დაუთმო მართლა დროს და ესე იგი ეს thread-ი გადავა არა block stage-ში, არამედ გადავა runnable stage-ში, ანუ running-ი ხო იყო? running-ი იყო, გამოვიძახე yield-ი, ამ დროს ეს thread-ი შეიძლება cloud running-ი გაგრძელდეს, ანუ cloud running-ი გააგრძელოს. განსაკუთრებით იმ შემთხვევაში თუ ამ thread-ის პრიორიტეტი მაღალია. ხო და სხვა thread-ების არ არის მაგ. და ან შეიძლება რომ გადავიდეს runnable stage-ში და ნუ მე სხვა thread-ი გაეშვა. ხო, slip-ი ასე არაკეთებს, ანუ slip-ი უეჭველი block stage-ში გადაყავს. block stage-ში გადაყავს thread-ი. yield-ს არანაირად არ გადაყავს block stage-ში. არასოდეს yield block stage-ში, block stage-ში არ გადაიყვანს thread-ს. როგორ? yield-ს შეუძლია thread-ი გადაიყვანოს running state-იდან runnable stage-ში. გასაგებია? ან დატოვოს ისევ running stage-ში.
თავიდან შედულერს ისედაც ვერ გავიგოდე. შედულერს როცა უნდა მაშინ აძლევს threat resource, კი? ა yield-ს რო ასე იგი შეიძლება, ანუ შეიძლება შენ უთხრა შედულერს პირიქით პროაქტიულად, რომ ვსი ახლა მე აღარ მჭirdება და ახლა სხვას მიეცი ეს დრო. ანუ ეს პროაქტი, ესე იგი აი ეს უფრო, ესე იგი yield-ის ცნება უფრო გამოიყენება კოოპერატიულ threading-ის დროს, პრინციპში, თუმცა preemptive-ს შეიძლება რომ გამოიყენოთ, მაგრამ უფრო აქტიურად გამოიყენებოდა კოოპერატიულს და აი ა მე უკვე მორჩი ჩემი საქმე, ახლა აი სხვა threads გადავცეთ, რაღა ა მე იმან მორჩა, ახლა სხვა threads გადავცეთ. თუმცა ანუ ეს მცხადია, არა მხოლოდ კოოპერატიულსაც შეიძლება, რომ რაღაც დრო მე და მინდა რომ ესა რაღაც საქმე გავაკეთე და ამ დროს ახ რაღაცას ველოდები და უშოთ სანამ ფაილი არ ჩამოიტვირთება და ნუ პრინციპში თეორიულად შემიძლია გამოიძახო yield-ი, რომ ახ ამ ჩემ მე კი არა ხო ვიღაცა ის ფაილი ჩამოტვირთოს უფრო მეტი დრო გადაეს. როგორ? მიუტექსები არ არის yield-ით გაკეთებული. კითხო. როგორ? პრიორიტეტის, არა, პრიორიტეტს არ უმცირებ. პრიორიტეტი ამ ფრედს თუ მაღალი აქვს, ისევ ეს ტრედი გაეშვება. ანუ პრიორიტეტს არ ვეხები ამ შემთხვევაში. როგორ? ხო, შეიძლება არც არაფერი არ ქნა, თუ ამ ფრედს მაღალი პრიორიტეტი ქონდა, არც არაფერს არ იზამ ისევ ეს ტრედი გაეშვება. მაგრამ მუღამი არის, რომ ამას რა ქვია? შედულერს ეუბნება, რომ აი, ესა რა ქვია? ამ ფრედს შეგიძლია ახლა შენ ძმაო შეგიძლია სხვა ფრედსაც დაუთმო რაღაც დრო. ახლა რჩევა არის შედულერის მიმართ, შენი ფრედის შედულერის მიმართ. ხო, შედულერი როგორ არის იმპლემენტირებული ახლა კაცმა? ახლა შედულერი თუ არის იმპლემენტირებული, ეს რომ ყველა yield-ზე ამ ფრედს უეჭველი აღარ მისცეს დრო და სხვას მისცეს დრო, ანუ ეს უკვე დამოკიდებულია შედულერის ვინც დააიმპლემენტარა იმაზე. ხო, ანუ მეერე რა მოხდება? ეს სპეციფიკ ანუ არ არის სპეციალი, ესა რა ქვია, განსაზღვრული ზუსტად რა, იმიტომ რომ ეს შეიძლება მეტი არ გამოიძახო რა. ხო, yield-ი შვება იმას, რომ ეს thread-ის შეიძლება დრო აღარ დაუთმო მეტი, ახლა სხვა thread-ს დაუთმო დრო. ხო, ის რას იზამს არ ვიცი, კი. პრიორიტეტი თან ხსნა, ვიცი, რომ ყველაზე მაგარი პრიორიტეტია, ხო, კი. ხო, აი პრინციპში ეს ვით გადავიდეთ join-ზე, ესე იგი join-ი რას აკეთებს რა, ესე იგი როდესაც მე მინდა რაღაც threads დაველოდო, რაღაც threads თუ მინდა რომ დაველოდო, ამ შემთხვევაში შემიძლია იმ thread-ის join-ი გამოვიცეთ, რომ აქ რაღაც worker thread-ი, ხო, რაღაც worker thread-ი, ამ worker thread რაღაცას აკეთავს ინტერნეტიდან, იწერს ფაილს დაუშვათ ისევ და მე მინდა ახლა ამ ფაილს გადმოწერას დაველოდო, მე შემიძლია ეს ჩემ thread-ში გამოვიძახო ეს worker join-ი, მაშინ რა მოხდება რა? ამ join-ის შედეგად ჩემი ой, сара ქვია thread-ი დაიბლოკება. გასაგები, ხო? thread-ი გადადის block stage-ში, მანამ სანამ ის thread-ი არ დამთავრდება. ის thread-ი როგორც კი დამთავრდება, ხო? ეგრევე ეს ჩემი, ესე რა ქვია, thread-ი გადმოვა ისევ runnable stage-ში. block state-თან running-ში არ ასე, running-ში არც არაზროს არავინ არ გადმოდის. ანუ running-ში გადასვლის უფლება აქვს მხოლოდ ესა, scheduler-ი წვეთს ვინ იყოს running-ში. მე ყოველთვის ბლოკიდან განმოდივარ runnable-ში და მე ეს runnable-ების სიმრავლეს რო შევერევი, ამის მერე ის, რა ქვია, შედულერი რანდომად ამარჩევს ან არა. უბრალოდ ნუ რაღაც ალგორითმით ამარჩევს ან არამარჩევს. როგორც უკვე ბევრჯერ თქვით, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, runnable thread-ი, thread-ი, ესე იგი, როდესაც მაქვს ბევრი thread-ი, ბევრი thread შეიძლება იყოს runnable, მაგრამ მარტო ერთი thread შეიძლება იყოს running. Running არის, როცა ამ წუთში პროცესორის დრო უკავია და დანარჩენ thread-ებს არ უკავია პროცესორი. დანარჩენი ხო უბრალოდ არის runnable stage-ში და ელოდება სანამ პროცესორი ამას არ რაღაცას არ გააკეთებს, გააკეთებინებს. ხო, ორი გზა არის, რომ join-დან გამოვიდეთ. ორი გზა არის, რომ join-დან გამოვიდეთ. ერთი არის, როდესაც ის thread, რომელსაც ვაjoin-ებთ, ის thread დამთავრდა. მეორე არის, როდესაც interrupt-ი მოგვივიდა, ასე ვთქვათ, და interrupt-ზე გვექნება ლექცია ცალკე
და ამ შემთხვევაში interrupt exception-ი ამოვარდება და ნუ ესე იგი interrupt exception-ში გეტყვიან რომ მოკლედ ვიღაცამ დაგვა interrupt-ა, ნუ ამას ამაზე გვექნება საუბარი. როგორ? ხო. ვიტყვით ამაზე, როდესაც interrupt-ებზე გვექნება საუბარი. ხო? როდესაც interrupt ესე იგი მე როდესაც block state-ში ვარ, შეიძლება interrupt-ის საშუალებით ამ block state-ში. კაი, მოკლედ არ გვინდა interrupt-ებზე ცალკე ლექცია გვექნება და იქ გავარჩიოთ. კაი, ესე იგი, მოდი ახლა რამოდენიმე ტერმინს გაგახსენებთ და ნუ, ისე რა ქვია, გავაგრძელოთ მე კონკრეტული მაგალითებით. ხო, ესე იგი, ხშირად თუ როდესაც ბევრ thread-ზე მაქვს საუბარი, ბევრ thread-ზე როდესაც მაქვს საუბარი, ძალიან ხშირად არის შემთხვევა, როდესაც ეს ბევრი thread-ი რაღაც ისეთ მეხსიერებას ცვლის, ანუ ერთი და იგივე მეხსიერება, ეს ბევრი thread-ი ერთი და იგივე მეხსიერებას ცვლის. ანუ ასეთ შემთხვევა არის ხოლმე ხშირად. და ესე იგი ასეთ ადგილს კოდის ამ ადგილს, სადაც აი ეს ცვლილებები ხდება, ქვია critical section, ანუ კრიტიკული სექცია და ესე იგი პრობლემა რაშია რა, როდესაც ორი thread-ი ერთი და იგივე რაღაცას ცვლის, აი მაგალითად, როდესაც ორი thread-ი აკეთებს სიტყვაზე A++. ხო? აი ამ ერთ ხაზ კოდს აკეთებს ორი thread-ი. რა შეიძლება პრობლემა მოხდეს, ხო? ანუ ეს იდეაში ცხადი, ესე იგი A++-ი ატომური ოპერაცია არ არის, ანუ ეს რამდენიმე ოპერაციისგან შედგება, ასემბლის ენაზე რო გადავთარგმნოთ, ხო, ანუ რეალურად ეს არის ფაქტიურად A-ს რო მივანიჭოთ ის უბრალოდ ხო რაღაც მოდი გადავთარგმნოთ, კაი, ესე იგი ეს არის რაღაც რომელიღაც რეგისტრს დაუშვათ, პირველ რეგისტრს მივანიჭოთ რაღაც M, მე ამოვიღოთ ესე იგი ამ A-ს რა მეხსიერებაც აქვს, იმ მეხსიერებიდან ამოვიღოთ ესე იგი ხო რაღაც SP+ დაუშვათ SP-ზე იყოს, ხო? არ უნდა ცეთოთ. ამოვიღე მიდან რა ქვია მეხსიერებიდან ეს load-ის ოპერაცია გავაკეთე, მოკლედ ამის მერე გავაკეთე, ისა რა ქვია, პლუსის ოპერაცია, L-ი ოპერაცია, R+1 და ამის მერე გავაკეთე შენახვა MSP უდრის R1-ს. ხო? რეალურად ეს, ისა რა ქვია, A++-ი რეალურად ასეთ სამი ოპერაცია შეიძლება მეტის. მაგრამ ისე მინიმუმ ეს სამი ოპერაცია მაინც აქვს. ახლა რა ხდება რა? ესე იგი, ამ სამი ოპერაციიდან ნებისმიერ დროს შეიძლება გადაწყვიტოს, ისა რა ქვია, შედულერმა, რომ ნებისმიერ დროს გააწყვიტოს ჩემი, ისა რა ქვია, მის შესრულება რა, პროცესის შესრულება, ჩემი thread-ის შესრულება. ახლა თუ მოხდა ისე, რომ შესრულება გაწყვიტა აი აქ, ხო? ამ ადგილას. ანუ ერთი პროცესი მოდის, ხო? ერთი thread-ი მოდის და ახლა ასრულებს ამას, ხო? ესე იგი, ამოიღო მნიშვნელობა, ეწერა დაუშვათ 5-იანი, ხო? თავიდან და 5-იანი, ამა R1-ში არის 5, R1-ში ახლა არის 6 და ამ დროს რომ მივიდა პროცესი გაწყდა thread of execution, ესე იგი შეწყვიტა, ანუ სხვა პროცესს, სხვა thread-ს გადაეცა უფლება, ასე ვთქვათ, შესრულების. ხო, ამ დროს ეს სხვა thread-იც მოვიდა, იმ სხვა thread-ისთვის სხვა thread-მაც ამოიღო მეხსიერებიდან და მეხსიერებაში კლავ 5-იანი ეწერა, იმიტომ რომ არავის არ შეუცვლია. ეს 5-იანი კლავ გახადა 6-იანი. პირველმა thread, ესე იგი ამ მეორე thread-მა ჩაწერა მეხსიერებაში, ესე იგი 6-იანი. მერე პირველმა thread-მა გაიგვიძა ოდესღაც და პირველმა thread-მა ჩაწერა 6-იანი და ესე იგი ამ ეს კოდი კი შესრულდა ორჯერ. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ესე იგი 7-იანის მაგას ორჯერო 1-იანი მომატებდა, მაინც მეხსიერებაში 6-იანი გაგოჩნდა. ესე იგი ამას ქვია ინტერფერენცია, ხო, ანუ გავს ძალიან ფიზიკურ ინტერფერენციას, ხო? როდესაც ისე რა ქვია, სხივებს იკვეთებიან მაშინ, ესე იგი სხვადასხვა ამპლიტუდით შეიძლება მიიღოთ ისე რა ქვია ლაითი სხივი, ხო? სინათლე. ხო, anyway, მოგეთ, ამას ქვია ინტერფერენცია და ესე იგი ამ, ესე იგი ასეთ ამ კოდის ამ ნაწილს ქვია კრიტიკული სექცია და ესე იგი ასეთ მომენტ, ეს არის race condition, ესე იგი ორი thread, როდესაც ერთი და იგივე რაღაცას აკეთებს, ერთი და იგივე რაღაცას ცვლის, ამ დროს არის race condition იმ გაგებით, რომ კაც მარიცის რომელი, ასე იგი race-ი არის ფაქტიურად, კაც მარიცის რომელი thread-ი მიახცეს, ჯერ რომელი რას შეცვლის, მე რომელი რას შეცვლის.
ხოდეს ამის გამოსწორების გზა არის რომ გქონდეს mutexი ან mutual exclusion thread-ებს შორის და ერთ კრიტიკულ სექციაში მხოლოდ ერთი thread-ი ასე ვთქვათ შევუშვათ, ანუ ეს ასე ვთქვათ ეს კრიტიკული სექცია დავლოკოთ ისე რომ მხოლოდ ერთი ძალი thread-ი შედიოდეს ამ პატივცემულ ამისში. მოდი ახლა მაგალითს გაჩვენებთ ამისას ცოტა უფრო ესეთ რა ქვია დეტალურს და მე ვნახოთ როგორ შეიძლება ამის გამოსწორება და ამის დალოკვა. ხო. ესე იგი წარმოვიდგინოთ ასეთი კლასი. ესე იგი pure კლასი მაქვს. Pure კლასი მაქვს, ამ pure კლასს აქვს ორი ცალი ცვლადი A და B. თავიდან ესენი ნოლებია, ამ pure კლასს ოფს, ამ pure კლასს აქვს ჯამის მეთოდი, რომელიც ჯამს აბრუნებს და increment მეთოდი, რომელიც ერთ ცვლადსაც და მეორე ცვლადსაც ზრდის ერთით. ხო, ნუ მარტივი მეთოდები. და მაქვს ახლა worker-ი, რომელიც არის thread კლასის შვილობილი, ან thread-ი ეს worker-ი, ანუ ამ workers აქვს ეს run მეთოდი, რომელსაც გადავტვირთავთ ახლა ჩვენ, ხო, overrides გავუკეთებთ და ამ run მეთოდში ჩავწერთ თუ რასაც გვინდა იმას. ხო, ესე იგი, როდესაც ამ threads, ამ workers დავსტარტავთ, გამოიძახება ეს run მეთოდი და ამ run მეთოდის ესა რა ქვია, ამ run მეთოდის ნუ რაც წერია, მოდი ის შესრულდება. ხო, ახლა ესე იგი, workers გააჩნია კონსტრუქტორი, ანუ ამ pure worker-ია, ესე იგი, pure გადაეცემა კონსტრუქტორში, ეს ობიექტი, pure ტიპის ობიექტი. ხო? და run მეთოდი რას აკეთებს? Run მეთოდი 1000-მდე, 0-დან 1000-მდე ციკლში ამ pure-ს, ამ ობიექტს, რაც გადავეცით, ამ ობიექტს 100-ს და B-ს ცვლად ორივეს გაზრდის თითო-თითოთ. იდეაში AES run მეთოდს რო გამოვიძახე, ამის მერე A-ს უნდა იყოს 1000-ის ტოლი და B-ს უნდა იყოს 1000-ის ტოლი იდეაში. ხო? ხო, ახლა ნახოთ ესე იგი main მეთოდში რა გვიწერია. Main მეთოდში არის pure objects ვქნით, ვქნით სამცალ workers და თითოეულს ერთი და იგივე pure objects გადავცემთ. ანუ ეს pure objects-ი შექმნილია გასაგებია რომ heap-ში, ხო? შესაბამისად სხვადასხვა thread-ებს ერთი და იგივე heap-ზე წნომა აქვთ, შესაბამისად ერთი და იგივე ამ pure ტიპის objects-ზე წნომა შეიძლება რომ გქონდეთ, ხო? ლოკალურ thread-ებზე არ აქვს წნომა, თუმცა ამ heap-ის ანუ objects-ებზე წნომა ფაქტიურად აქვთ. ნებისმიერ შემთხვევაში და რა მაქვს? ესე იგი, მაქვს სამი ცალი thread-ი, V1, V2, V3, სამივე დავსტარტე. სამივე დავსტარტე და რეალურად ამ სამივე დასტარტვის დროს თითოეულმა გამოიძახა ეს run მეთოდი, ანუ ეს სამი run მეთოდი გვაქვს გამოძახე, როგორ? Start მეთოდი აგერ არის, კაცო. კითხვა, ანუ ესე იგი, thread როგორ? არა, არა, შეგდე ეს pure worker thread class a extendებს, ანუ შეიძლება threads აქვს starti და ის threads რა starti და ის იძახებს ამ run მეთოდს. ხო? ხო, ესე იგი, გამოიძახე ეს start მეთოდი, სამივე thread-ი, სამი thread დავსტარტე, ამ სამივე threads აქვს shared memory ამ შემთხვევაში. ან shared memory მოდელია ეს, ხო? Shared memory-ში გვაქვს გადაცემული ეს pure object-ი და სამივე ერთი და იგივე peers ზრდის მოგეთ ნიშნულობებს, ხო? მერე ველოდებით ვაჯოინებთ, ასე ვთქვათ, სამივე thread, სანამ სამივე thread-ი არ მორჩება, პირველ მეორე მესამე, სამივე thread-ი როგორც კი მორჩება, ბეჭდავთ pure-ში სამის მნიშვნელობას, ანუ ჯამის მნიშვნელობას. ანუ იდეაში ყველაფერი სწორად მუშაობდეს, უნდა მოხდეს რა? ესა რა ქვია? პირველმა უნდა რა უნდა მოხდეს? ხო, პირველმა thread-მა უნდა ესე 1000 ჯერ გამოიძახოს ეს თითოეულმა thread-მა, ესე სამი თითოეულმა thread-მა შეიძლება უნდა ეს 1000-1000 ჯერ გამოიძახოს, ანუ ჯამში 3 ჯერ ესე იგი 2 ჯერ 1000, 6000 უნდა მივიღოთ საბოლოო ჯამში. გასაგებია, ხო? ანუ ეს უნდა გახდეს 3000 ტოლი, ესეც 3000 ტოლი ჯამში და ესე იგი ჯამი უნდა გახდეს 6000 ტოლი იდეაში. მოდი ახლა გავუშვათ და ნახოთ ეს რას იზამს. ესე იგი გავუშვიდა. ხო, ესე იგი, რამდენად დიდი ინტერფერენცია მოხდა? ხო? ვა, ხო, ანუ ესე იგი, ყოველ ჯერზე გასაგებია რომ განსხვავებული შედეგია იმის მიხედვით, როგორ ესე იგი ეს აი ასეთი რაღაც რამდენჯერ განმეორდა. ხო, ახლა ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი მომენტი. შეიძლება
შეიძლება უცებ ავდგე და ერთი ესე თქვათ პრინტ ლაინი ჩავწერო აქ რომელიც არაფერი ხო და ამ მერე გავუშვა ესე უბრალოდ რაღაცებს ვამოწმებ და უშვა და რაღაცა დავბეჭდე გავუშვი ვა 6000 და ხო ანუ ერთი ცალ პრინტ ლაინი დავწერე თითქოს და ვა უკვე ყველაფერი სწორია ახლა ყველაფერი აღარა გვაქვს race condition ხო ანუ არა ხო ცხადია იმიტომ რომ ესე პრინტ ლაინი უბრალოდ ძალიან დიდხანს უნდება შესრულებას და ნუ ესე იგი ასეთი შემთხვევა ფაქტიურად ნაკლებ ალბათურია რომ მოხდეს თუმცა ნუ ალბათური მაინც არის ცხადია მაგრამ ეს ახლა სადღაც 1000 ჯერ მეტი დრო ჭირდება პრინტ ლაინს შესასრულებლად ვიდრე A++. და ამიტომ ესე იგი ალბათობა რომ იმ პრინტ ლაინის დროს გაწყდეს, გაცილებით უფრო დიდია ვიდრე ალბათობა რომ აი აქ ამ ადგილას გაწყდეს. როგორ? A ხო, სხვათა შორის არ წდება რამდენადაც მახსოვს. ატომურია კი. თუ სწორად მახსოვს. არა, თუ სწორად მახსოვს კი ატომურია ხო არ წდება. ხო, სულ 6000 არ დაწერს, კი, მაგრამ ნუ ახლა ალბათობა იმისა, რომ ხო, ნუ აი ძალიან ის არის რა. მაგრამ ნუ ისე ფაქტურად გონია, რომ პროგრამა მუშაობს და ცხადია პროგრამა მაინც არ მუშაობს, იგივე ბაგი აქვს, რაც აქამდე ქონდა. როგორ? არა, პრინტ ლაინი არც არაფერი არ უშველა, უბრალოდ იმის ალბათობა შემცირდა, რომ შეცდომა ამოვარდეს. ამიტომ პრინტ ლაინს დიდი დრო ჭირდება და ესე იგი, მე როდესაც ამ ესე ამ შემთხვევაში სულ პლუს პლუს ვაკეთებ და ისა რა ქვია პლუს პლუსის მეც არაფერს არ ვაკეთებდი ხტები და ისა რა ქვია ფაქტიურად თუ პაუზა მოხდება ესე ეს running state-დან runnable stage-ში გადავიდა და უეჭველი პლუს პლუსის დროს მოხდებოდა და ნუ ესე იგი სადღაც ესე აქ მოხდებოდა და ესე ამიტომ ესე იგი ეს ალბათობა რომ ესე იგი ეს მოხდარიყო საკმაოდ მაღალი იყო და ახლა პლუს პლუსის გარდა გაცილებით უფრო დიდ სამუშაოს ვაკეთებ აგერ პრინტ ლაინისას და სადღაც ამ და ესა დაპაუზების ალბათობა პლუს პლუსში რომ მოხდეს საკმაოდ ცოტა, ნუ არის მაინც კლავ ცხადია, მაგრამ საკმაოდ ცოტა. აჰ? შუერ შეწდება პლუსში. ხო, ნუ ვერ წდება ხა იქ, ნუ ატომურია, მაგრამ ნუ ალბათობას ეს ალბათობას მაინც არ წვის. ხო, ნუ anyway, ახლა მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს. მნიშვნელობა თავარია ის რომ ახლა როგორ გამოვასწოროთ ეს? და ამის გამოსწორების ძალიან მარტივი მეთოდი არსებობს, შეგვიძლია უბრალოდ აი ეს ადგილი რომელიც არის race condition-ი, ხო, ანუ ესე აქ 2 thread 10, როგორც 3 thread ერთდროულად რაღაცას ცდილობს, ეს ადგილი დავლოკო. ეს ადგილი დავლოკო და ანუ ფაქტიურად დალოქვა რას ნიშნავს რა? ა გავაკეთო რაღაც mutual exclusion-ი, ანუ ლოკი გავაკეთო, რომელსაც რომ ანუ mutual exclusion-ის თელი მუღამი არის ის, რომ შეიძლება threads, ანუ თუ 10 thread-ია და 10-ვე thread-ი ცდილობს ლოკის აღებას, ანუ ესეც ცხადია ჯავაში არის იმპლემენტირებული, ჯავაში არის იმპლემენტირებული, ანუ თუ 10 thread-ი მაქვს და 10-ვე ცდილობს ლოკის აღებას, ამ 10 thread-დან მხოლოდ ერთს შეუძლია რომ ეს ლოკი აიღოს. დანარჩენი thread-ი 9 გადადის დაბლოკილ stage-ში. ეს დანარჩენი 9 thread-ი არის დაბლოკილი, მანამ სანამ ის ერთმა, რომელმაც აიღო, სანამ ის არ გაანთავისუფლებს იმ ლოკს, ხო, ის ერთი როგორც კი განთავისუფლებს იმ ლოკს, ის 9-ვე thread-ი, რომელიც დაბლოკილი იყო, 9-ვე thread-ი გახდება runnable stage-ში. ამის შემდეგ, ისე რა ქვია, როდესაც 9-ვე იქნება runnable, ამის მერე, ანუ ჯერჯერობით ის 9-ვე კლავ ცდილობს, რომ ლოკი აიღოს, მაგრამ უბრალოდ ჯერ ლოკი არცეც არ აქვს აღებული, ხო? გასაგები. ხო, ესე იგი, ახლა ამის მერე ის 9-ვე არის runnable stage-ში. შედულერი გადაწყვეტს ამ 9-დან რომელიღაცას მისცემს დრო, რომელსაც მისცემს დრო, ცხადია ის აიღებს მერე იმ შემდეგ ლოკს, დანარჩენი 8 კლავ გადავა დაბლოკილ stage-ში, ნუ თუ შედულერმა მიაღწია იმ 8-მდე, ხო, იმ ყველამდე. ხო, ესე იგი დანარჩენი გადავა ბლოკ stage-ში და ნუ ასე შემდეგ რა. ხო, ესე იგი ლოკის მუღამი ის არის, რომ კრიტიკულ ადგილას მხოლოდ და მხოლოდ ერთი ცალი thread-ი მოხდება ყოველ დროს, ან არასოდეს იქ ორი ცალი thread-ი არ მოხდება. და ესე იგი ლოკის ძალიან მარტივი საშუალება არის ესე იგი ნებისმიერ ობიექტ ჯავაში გააჩნიეს ლოკი, ნებისმიერ ობიექტის ლოკი შეიძლება დაიღოთ და მაგრამ ესე იგი უფრო მარტივი, ესე იგი სანამ ესე იგი ლოკებზე და იმაზე გვექნება საუბარი, უფრო მარტივად შეგვიძლია გავაკეთოთ ასე synchronized
synchronized არის ასეთი keyword-ი სპეციალურ, რომელიც ნიშნავს, რომ აი ობიექტის ლოკი ავიღოთ და აქ შეგვიძლია გადავწე ნებისმიერ ობიექტს, ამ შემთხვევაში this გადავწეთ this ობიექტი, ანუ რის მიმართაც გამოიძახეს ეს მეთოდი. ამ ობიექტის აი ამ peer, ანუ ხო რაღაც ერთი ცალი peer ობიექტი. აი ეს ობიექტი დავლოკეთ, ანუ ამ შემთხვევაში აი ეს ერთი ცალი peer, რომელიც მქონდა, აი ეს ერთი ცალი ობიექტი დავლოკეთ. ხო, ეს რას ნიშნავს რა? ეს ნიშნავს იმას, რომ აქ როგორც კი მოვა, ანუ აქ ამ ადგილას ერთდროულად 3 thread თუ მოვა, მხოლოდ ერთი thread-ი გაგრძელებს მუშაობას, დანარჩენი ორი ამ ადგილას დაიბლოკება, როგორც კი ეს ბლოკი, ასე ვთქვათ, ისა რა ქვია, ის პირველი thread-ი ამ ფრჩხილს გაცდება, ეგრევე ამ ობიექტზე ლოკი აიხსნება. ხო, ან ლოკი ხდება ამ ობიექტის და უკვე იმ დანარჩენ ორ thread-ს შეუძლია ამის ლოკი, ანუ ეს synchronized this გამოიძახოს ამის ლოკი აიღონ, ნუ და ასე შემდეგ. ყველა დანარჩენ thread-ს უზღუდავს აი აქ შიგნით შესვლას. ხოლო და ხოლო ერთი thread-ი შედის შიგნით. როგორ? ამ ადგილას მარტო, აი ამ ადგილას. ამ ობიექტს, ხო, ესე იგი, ხო, ახლა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. ობიექტის დალოქვა არანაირად არ ნიშნავს, რომ ამ ობიექტზე სხვა thread-ები ვერაფერს, ანუ ამ ობიექტს მოქმედების არეალი ეზღუდება როგორღაც სხვა thread-ების მიმართ. არ ნიშნავს. ესე იგი, კიდევ ერთხელ გავიმეორე. ობიექტის დალოქვა არის აი ეს ხაზი, ხო? ანუ ობიექტის დალოქვა ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ამ ობიექტის დალოქვა თუ შეეცადა კიდევ სხვა thread-მა, მაშინ ეს thread-ი დაიბლოკება. გასაგებია? ამ ობიექტისგან რაღაც ინფორმაციის ამოღება თუ შეეცადა და ანუ რაღაც სხვა რაღაცეები თუ შეეცადა, პრობლემა არ არის. ის უკვე დალოქილი ობიექტის კიდევ ერთხელ დალოქვა თუ შეეცადა სხვა thread-ი, მაშინ დაიბლოკება ეს სხვა thread-ი. ეს არის ობიექტის ლოკი. ანუ ობიექტის ლოკი არ ნიშნავს, რომ იმ ობიექტს მე ხელს ვეღარ ვახლებ ათს. სხვა ადგილზე რო ეწერო synchronized-ი რა? სხვა ადგილას ეწერო synchronized-ი. დაუშვი კითხო. კი. ხო, ახლა ის ერთი და იგივე ობიექტის მიმართ გიწერა თუ სხვადასხვა ობიექტის? ხო, ახლა ერთი და იგივე ობიექტის მიმართ გიწერა სხვადასხვა ადგილას. მე რა? ხო, ესე ორი thread-ია, ერთი thread-ი შემოვიდა ერთ synchronized ზე არის მეორე thread-ი შემომინდა მეორე synchronized-ზე, რომელიც მოასწრებს დაბლოკვას და აღებას ლოქისას, ის მეორე დაიბლოკება. ანუ ესე იგი, ეს ადგილი კი არ არის, ისა რა ქვია, არამედ ამ ობიექტის დაბლო, ესე ადგილზე კი არის ლოქება, ისა რა ქვია, thread-ი. არამედ ამ ობიექტის ლოქის აღებისას იბლოკება. გასაგებია? ანუ ადგილი, ესე იგი, ეს ამ ობიექტის ლოქის აღება თუ 10 ადგილას მაქვს, ა სადღაც კოდში, მაშინ 10-ვე ადგილზე შეიძლება დაიბლოკოს thread-ი თუ ერთხან არის უკვე ეს ლოკი აღებული. როგორ? არა, adabe ობიექტი არ არის, adabe პრიმიტიული ტიპის ფლადები, adabe-ს ვერ დავბლოკავ, მაგრამ ესე იგი this შემიძლია, ანუ არა აქ. ა? არა, ესე იგი, მე ახლა ამ შემთხვევაში მე ლოკავ ისეთ ობიექტს, რომელიც იმ სამივე thread-ს აქვს, რომ სამივე thread-ი დაიბლოკოს. ხო და მოკლედ ახლა ამას რო გავუშვებ, ხო, ნუ ცხადია, ესე იგი, სწორად იმუშავებს, იმიტომ რომ კრიტიკული სექცია აღარ მაქვს. ეს ერთი და ახლა ბარემ ამასაც გეტყვით, რომ ესე იგი ეს ჩანაწერი და აი ეს ჩანაწერი, მოიცა? აკრო synchronized დავწერო. ხო? არის აბსოლუტურად ერთი და იგივე, ზუსტად ერთი და იგივე. ანუ ესე იგი, ეს არის synchronized მეთოდი, რაც ნიშნავს იმას, რომ ანუ მეთოდი უეჭველი რაღაც ობიექტის მიმართ იძახება და ეს ნიშნავს იმას, რომ ჯერ ის ობიექტი დავლოკოთ, რომლის მიმართაც ეს მეთოდი იძახება და მერე გამოვიძახოთ ეს synchronized მეთოდი. და ანუ ესეც აი დანარჩენი კითხვები ისე მოდით დაგდავალოთ კიდე.